აუბრობდა შოთა კეკნაძე. ვაზიანის პოლიგონზე მრავალ ეროვნული სამხედრო საჩვენებელი წვრთნების დასკვნითი ეტაპი გაიმართა. წვრთნებში ევროპული და ამერიკული წარმოების ჯავშან ტექნიკის გარდა ამერიკული საჰაერო ავიაციაც მონაწილეობდა. ორკვირიანი სწავლება ქართველმა, გერმანელმა, ამერიკელმა და ბრიტანელმა სამხედრო მოსამსახურეებმა ჩაატარეს. თამთა დოლენჯაშვილი დეტალებით. ამერიკული საბრძოლო ვერტფრენები აპაჩები დღეს ვაზიანის თავზე დილიდან დაფრინავენ. ასევე დღეს ვაზიანში პირველად გამოჩნდა ტანკ საწინააღმდეგო სარაკეტო სისტემა ჯაველინი, რომელიც უკვე ქართულ შეიარაღებაშია. დღეს დასრულდა ღირსეული პარტნიორი 2018 მრავალეროვნული სამხედრო სწავლება, რომელშიც მონაწილეობას ნატოს წევრი და პარტნიორი 13 ქვეყნის 3000-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე ღებულობდა. დღევანდელ საჩვენებელ წვრთნებში მონაწილეობს ლობას იღებდნენ ქართველი, ამერიკელი და გერმანელი სამხედრო მოსამსახურეები. ეს სწავლება გასულ წელთაში დარებით იყო მასშტაბური. ასევე ახალი არის ის, რომ მონაწილეობას იღებდა ახლოსაჰაერო მხარდაჭერის კომპონენტი ვერტფრენების სახით. მნიშვნელოვანი ასევე ის ფაქტი, რომ წელს უკვე შეიმჩნევა ჩვენი სამხედროების კვალიფიკაციის ამაღლების დონე. განვლილი 16 დღე შემიძლია შევაფასო იყო საკმაოდ ნაყოფიერი. მოხდა ურთიერთ განმოსწრების გაზიარება და რაც თავარია, ურთიერთ მოქმედების დახვეწა, ანუ კომბინირებული მოქმედება ერთდროულად, ასევე იყო კულტურული გაცნობა, ეთნოს კულტურის გაცნობა, მოხდა ჩატარდა თავდაცვითი ოპერაციები. ღირსეული პარტნიორი ტარდება ევროპაში ამერიკული ძალებისა და საქართველოს შეიარაღებული ძალების ერთობლივი ხელმძღვანელობით. სწავლება ურკვირიანია და მიზანი ჩვენი ძალების ურთიერთავსებადობაში მომზადება. ეს იმას ნიშნავს, რომ ჯარისკაცები დავალებების შესრულების დროს მეტ გამოცდილებას იღებენ. რაც უფრო მეტ შევიძენთ, მით უფრო უკეთ მომზადებულები ვიქნებით. დღევანდელი ღონისძიების მეორე ნაწილი დახურვის ოფიციალურ ცერემონიას დაეთმობა. სულ რამდენიმე წუთში უკვე სიტყვით საქართველოს თავდაცვის მინისტრი ამ სწავლებაში მონაწილე სამხედრო მოსამსახურეებს მიმართავს. ასევე დღეს სიტყვით მიმართავს სამხედრო მოსამსახურეებს გენშტაბის ხელმძღვანელიც და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც. ისინი ამ წვრთნების მნიშვნელობაზე ისაუბრებენ. როგორც თქვათვის არის ცნობილი, ღირსეული პარტნიორი 2018-ის ფარგლებში საქართველოს ორი კვირის განმავლობაში დისლოცირებული იყო ამერიკული და ევროპული სამხედრო ტექნიკა. სამხედრო ტექნიკა საქართველოს უკვე დღეიდან დატოვებს. ეს თამთა დოლენჯაშვილი იყო.